გამარჯობა. რა? ნინი რომელი ხარ? და შენ ვინ ხარ? ეგრეც ვიცოდი. მე ვარ მე გაგაზმაკაცი. და საიდან მიხვდი? რა მნიშვნელობა აქვს? შეგვიძლია ცალკე ვილაპარაკოთ? და ვინ არის გაგა? ესე რომ იცოდე მე არაფერს მიმალს რა. მარიამ გვაცადე ერთი წუთით. გაგა შენი ბავშვობის მეგობარია, იცნობდი რადგან. ერთად ცხოვრობდით. დიმიტრაძე ხო? კი, დიმიტრაძე. რამე ხო არ დაემართა? ბევრი რამ, არა მე ცოტასთვის ვარ მოსული. მაინც რისთვის? ესე იგი შეყვარებული გყავს და მინდა იცოდე. საიდან მოიტანე? რა საიდან მოვიტანე? ჩვენ ვეუბნებით, ბექა კარგი ბიჭია თქო, მაგრამ ერთი წამი შენი ჭირი მე. ანუ არ გყავს? არა და რა შუაში ან შეყვარებული ან შენ. რა ვერ გაიგე? გაგა შენი შეყვარებულიაო? გვაცალე ერთი წუთი. თქვენ მე არ მიცნობთ, მაგრამ ერთი პატარა თხოვნა მაქვს და მინდა რომ შემისრულო რა. გაგას რა ჭირს მეტყვი? ხო და აი გაგა გეტყვის თვითონ რას ჭირს ოღონდ ხვალ მოდი ჰავანა კლაბში რა 2 საათზე. ხვალ ორზე ლექციები გვაქვს. კარგი, მოვალ. მე რო ნახო რას ეტყობი? არ ვნახე. ხო კარგი ეუბნები ნახე მეთქი, რომ ნახო რა წარმოიდგინე, აი აქ არის რა რას ეტყობი. ვეტყოდი რომ მისი უბრალოდ დანახვაც კი იმდენ სიამოვნებას მანიჭებს, რომ ვერ შეიგრძნობს ვერც ერთი მოკვდა. ვეტყოდი რომ ავად ვარ მისი და წამალია მხოლოდ მისი ღირი. იმასაც ვეტყოდი რომ მისი ბედნიერებისთვის ყველაფერს გავცემდი რამეც რომ მრჩებოდეს. იცი რა მაგრად ჩავეხუტებოდი. გავჭრდი თავს. ძალიან ძალიან ბევრს ვაკოცებდი და მთლიანად ვაჩუქებდი თუნდაც იმ რამოდენიმე კვირის სიცოცხლეს. იმიტომ რომ ის ჩემთვის აირივით საჭირო. კიდევ იცი რას ვეტყოდი? რომ მისთვის ყველაფერი გავაკეთე. მაგრამ ღმერთმა რატომღაც დამცინა. მისნაირად არც ერთი ადამიანი, არც ერთი მოკვდა ვერ ახდის ბედნიერს. ვეტყოდი მზე რომ ამოდის მხოლოდ იმიტომ მიხარია რომ მას არ ცივა. მხოლოდ იმიტომ მიხარია მთვარე რომ გულის სიღრმეში მაინც მჯერა რომ უყურებს და ჩემზე ფიქრობს. მხოლოდ იმიტომ მიხარია თუნდაც დარჩენილი ორი კვირა რომ შეიძლება სადღაც უბრალოდ შემხვდეს და უბრალოდ კიდევ ერთხელ დავინახო. მაგრამ ყველაზე ბოროტი ადამიანი ვიქნები თუ მასთან მივალ და ამ ყველაფერს ვეტყვი. იმიტომ რომ დავაგვიანებ.